სერბეთის საქართველოს ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე მხარდაჭერის პირობას აძლევს. დღეს ბელგრადში ორ ქვეყანას შორის თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების გაფორმებაც დაანონსდა. მიხეილ ყაველაშვილი საქართველოს პირველი პრეზიდენტია, რომელიც სერბეთში ოფიციალური ვიზიტით ჩავიდა. შეხვედრები პრეზიდენტთან, პრემიერთან, ეროვნული კრების თავმჯდომარესთან, ყველა აუდიენციაზე პოლიტიკურ-ეკონომიკური კავშირების გაძლიერების აუცილებლობაზე შეთანხმდნენ, აქცენტი გაკეთდა შუადერეფნის პროექტის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე. გეგმაშია თბილისში სერბეთის საელჩოს გახსნა. მხარეები დებიან რომ ორივე ქვეყანა დღეს საერთო გეოპოლიტიკური გამოწვევების წინაშე დგას. გამოსვლაში მიხეილ ყაველაშვილმა უკრაინის ომის დაწყების შემდეგ ევროინტეგრაციის გზაზე შექმნილ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და ამჯერად ბელგრადიდან ბრიუსელს უსამართლო დამოკიდებულებასა და ორმაგ სტანდარტზე მიუთითა. თავის მხრივ სერბეთის პირველმა პირმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის დადებით ტენდენციას გაუსვა ხაზი. ალექსანდრ ვუჩიჩმა იმ სარგებელზეც მიუთითა, რომელსაც თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი ორ ქვეყანას მოუტანს. პირდაპირ ეთერში ვთავთ ბელგრადს, თათია ტაბეშაძე აშუქებს საქართველოს პრეზიდენტისა და ქართული დელეგაციის შეხვედრებს. თათია. ვიზიტის პირველი დღე საკმაოდ დატვირთული იყო მაღალი რანგის შეხვედრებით. საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი თანმხლებ დელეგაციასთან ერთად მიიღეს სერბეთის სასახლეში. მათ ყავდათ რამდენიმე მასპინძელი, მთავარი კი იყო, შეიძლება ითქვას, სერბეთის პრეზიდენტი ვუჩიჩი და სწორედ მასთან გამართული შეხვედრა და პრესკონფერენცია იყო დღევანდელი დღის საკვანძო მონაკვეთი. ალექსანდრ ვუჩიჩიმ ბევრი ისაუბრა საქართველოს როლთან დაკავშირებით, მისი გეოგრაფიული მდებარეობის გათვალისწინებით. ხაზგასმით აღნიშნა ასევე საქართველოს ეკონომიკის მზარდი სტატისტიკა. მას შემდეგ, რაც დასრულდა შეხვედრები სერბეთის სასახლეში, მიხეილ ყაველაშვილმა დელეგაციასთან ერთად გადაინაცვლა ავალას მთაზე, სადაც უცნობი გმირის მემორიალი შეამკო გვირგვინით და ასევე საპატიო სტუმართა წიგნში დატოვა ჩანაწერი. ცოტა ხნის წინ კი ის ასევე მიიღო სერბეთის პატრიარქმა. შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელი დღე არის ერთგვარი იმპულსი 30 წლიანი დიპლომატიური ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლის თვალსაზრისით. საერთო მიზნების, საერთო გამოწვევების თუ საერთო ფასეულობების ფონზე ორმა ქვეყანამ მიიღო სხვადასხვა ინიციატივა და გადაწყვეტილება ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების ნაწილში. აქვე ვიტყვი, რომ საქართველოს და სერბეთს აკავშირებს ევროინტეგრაციისკენ სწრაფვა. ხაზგასასმელია ის, რომ სერბეთს უკვე აქვს მოლაპარაკების ფანჯარა ევროკავშირთან გახსნილი, თუმცა გაწევრიანება ფაქტია, რომ ჭიანურდება, დრო და დრო ისმის კრიტიკა სერბეთის ხელისუფლების მიმართ ოფიციალური ბრიუსელის მხრიდან. მაგალითად, დღეს, როდესაც იმართება გაფართოების საკითხებზე მსჯელობა ევროკავშირში, წარმოდგენილი არ არის სერბეთი და ეს გადაწყვეტილება მას მოუწონა სლოვაკეთის ხელისუფალმა, რომელიც ასევე გამორჩეულია ევრობიუროკრატების კრიტიკით. აქვე უნდა ითქვას, რომ ევროინტეგრაციის საკითხი დღევანდელ პრესკონფერენციაზე, ორი პრეზიდენტის ერთობლივ პრესკონფერენციაზე განიხილებოდა იმ თვალსაზრისით, რომ მიხეილ ყაველაშვილმა ისაუბრა ამ საკითხთან დაკავშირებით. უფრო ზუსტად მეტ დეტალს ჩვენი მაყურებელი მოისმენს რეპორტაჟიდან. 30 წლიანი დიპლომატიური ურთიერთობების ისტორიაში სერბეთისა და საქართველოს უმაღლესი მთავარსარდლების პირველი შეხვედრა. მიხეილ ყაველაშვილი პირველი პრეზიდენტია, ვინც სერბეთის დედაქალაქს ოფიციალური ვიზიტით ეწვია. შეხვედრებით დატვირთული დღე პრეზიდენტის სასახლეში ოფიციალური მიღებით დაიწყო. გულთბილი დახვედრის შემდეგ სერბმა კოლეგამ ალექსანდრ ვუჩიჩმა მიხეილ ყაველაშვილს პირისპირ და გაფართოებულ ფორმატებში უმასპინძლა. დარგობრივი პოლიტიკური და ხალხთა შორის ურთიერთობების გაღრმავება მსჯელობის მთავარ საგანს წარმოადგენდა. ხელშესახებია შედეგების სხვადასხვა მიმართულებით. თბილისსა და ბელგრადს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლა უკვე არსებობს. მომავალ წელს კი საქართველოში სერბეთის საელჩო გაიხსნება. დაწყებულია მუშაობა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებისთვის. დახურულ ფორმატებში საუბრის დასრულების შემდეგ მხარეებმა მთავარი სათქმელი საჯაროდ მედიასთან გააჟღერეს. საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა და მისი როგორც ეკონომიკური მოთამაშის როლი, ისევე როგორც სხვა ყველა საერთაშორისო ტრიბუნიდან ყურადღების მიღმა არც ამ შემთხვევაში დარჩენილა. ისაუბრეს საერთო ღირებულებებზე, მიზნებსა და გამოწვევებზე. ერთმანეთს მადლობა გადაუხადეს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. ქვეყნებს აერთიანებს ევროინტეგრაციისკენ სწრაფვაც. საქართველოს პრეზიდენტმა ევრობიუროკრატების მხრიდან უსამართლო დამოკიდებულებაზე ამ შემთხვევაშიც ღიად ისაუბრა და დააფიქსირა პოზიცია, რომელიც ოფიციალური თბილისის მხრიდან ხშირად ისმის.
ჩვენი ქვეყნების ისტორია, დიპლომატიური ურთიერთობა 30 წელს ითვლის და ესეც საგულისხმოა, რომ პირველი ვიზიტია პრეზიდენტების რანგში ჩემი მხრიდან. აუცილებლად უნდა ვახსენოთ ის გამოცდილება, რომელიც თქვენს დაგიგროვდათ და ჩვენს ევროკავშირთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. არსებული ურთიერთობა საქართველოსა და ევროკავშირს შორის დღეს არის არც თუ ისე სახარბიელო, რადგანაც ჩვენ თვლით, რომ ის პირდაპირ ვიქნები, ის დამოკიდებულება, რომელიც ევრობიუროკრატიის ხელმძღვანელებს ხშირად აქვს ჩვენს ქვეყანასთან, არის უსამართლო, ხშირად არის ორმაგი სტანდარტი, ეს არ არის სიახლე ჩვენი მეგობარი ქვეყნისთვის, სერბეთისთვის, ჩვენ ვართ მშვიდობიანი ქვეყანა. თვი არ გავა, რომ საერთაშორისო რეიტინგებში საქართველო არ ფიგურირებდეს განვითარების კუთხით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ევრობიუროკრატია იქნება სამართლიანი შთამომავალი იმ ევროპის, რომლის ნაწილიც ჩვენც და სერბი ხალხიც არის, იმიტომ რომ ევროპა არის ყველა ქვეყნისთვის მიმზიდველი მხარე, მისი ისტორია იძლევა იმის შესაძლებლობას და წარმოდგენას, რომ განსხვავებული დამოკიდებულება უნდა იყოს და ჩვენი სურვილი, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრები, პირველ რიგში ემყარება სწორედ იმ სამართლიან პრინციპს, იმ ღირებულებებს, რომელიც საუკუნეების მანძილზე ჩამოყალიბდა ევროპაში. ამიტომ იმეც ვიქონიებთ, რომ ეს ყველაფერი შეიცვლება ამ მიმართულებით და იმ ფუნდამენტურ ღირებულებებს დაიბრუნებს ევროპა. დიალოგი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უნდა წარმოვებდეს ევროკავშირთან, რომლისთვისაც ყოველთვის მზათავარ. საქართველოს როგორც ზღვაზე გამსვლელის მქონე და შუა დერეფნის ქვეყნის როლზე, მის მზარდ ეკონომიკურ სტატისტიკაზე ხაზგასმით ისაუბრა სერბეთის პრეზიდენტმაც. მან ეკონომიკური ზრდა საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების სწორი პოლიტიკის მუშაობის შედეგად მიიჩნია. ალექსანდრ ვუჩიჩის მოლოდინია, რომ თავისუფალი ვაჭრობის შემთხვევაში საქართველოსთან სერბეთი პროდუქტებს კიდევ უფრო იაფად მიიღებს. აქ ყველას უყვარს საქართველო. იგი შეიგრძნობს სერბულ სტუმართ მასპინძლობას. რატომ აღნიშნე ეს ყველაფერი? ჩვენ დავნიშნეთ პირდაპირი ფრენები თბილისის, ბელგრადის მიმართულებით, რაც ეკონომიკური და სხვა თანამშრომლობის ნაყოფია. მე ამით ვამაყობ. მალე თბილისში გავხსნით საელჩოს, რომელიც იქნება რეალური სივრცე მრავალი ბიზნეს ინიციატივის დასაწყებად და რა თქმა უნდა პოლიტიკური თანამშრომლობის გაღრმავების შესაძლებლობა. მადლიერი ვარ საქართველოსი, რომ იგი პატივს ცემს სერბეთის ტერიტორიულ მთლიანობას, ისევე როგორც სერბეთის ცემს პატივს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ეს მოცემულობა არასდროს შეიცვლება არც ერთი მხრიდან. მალე დავიწყებთ სტრატეგიულ განხილვებს თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით სერბეთსა და საქართველოს შორის. ეს იქნება სასარგებლო ორივე ქვეყნისთვის. საქართველო გადის შავ ზღვაზე, რომელსაც საზღვარი აქვს რუსეთთან, თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან. მარტივად რომ თქვა, საქართველო უმნიშვნელოვანესი ადგილია მსოფლიოში. ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს ურთიერთობები დიდ სახელმწიფოებთან. ჩვენც განვიცდით იმავეს და გვესმის საქართველოს პოზიცია. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დემონსტრაციების, აქციების ფოტოები, როგორც ჩვენც გვაქვს, მაგრამ საქართველო განსაკუთრებით წარმატებულია. ევროპაში მაჩვენეთ ქვეყანა, რომელსაც ასეთი ეკონომიკური ზრდა აქვს. თქვენ იქნებით მოდელი რეგიონში მომავალი წლისთვის. მიხეილ ყაველაშვილს უმასპინძლა სერბეთის საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემაც, რა დროსაც ხაზი გაისვა სერბეთის პარლამენტში საქართველოსთან მეგობრობის ჯგუფის ჩამოყალიბების მნიშვნელობას და იმას, რომ პარლამენტთაშორისი დიალოგი გააქტიურებულია. მოგვიანებით შეხვედრა გაიმართა სერბეთის პრემიერ-მინისტრთანაც. მიხეილ ყაველაშვილის თანხმლები დელეგაციის შემადგენლობაში არიან პარლამენტის წევრები და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც შეხვდა სერბ კოლეგასაც. ქართული მხარის შეფასებებით სერბეთი ევროპაში არის იმ იშვიათ ჩამონათვალთა შორის, რომელიც სუვერენიტეტის გამტკიცებაზე ზრუნავს და საქართველოს მის შეხედულებებთან ახლოს დგას. დღის წესრიგში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს, რაც მოითხოვს მუშაობას, როგორც მთავრობის მხრიდან, ისე პარლამენტის მხრიდან და ძალიან კარგი შესაძლებლობაა ყველა უმაღლესი დონის თანამდებობის პირთან შეხვედრების ფარგლებში განვიხილოთ ის მნიშვნელოვანი საკითხები. ჩვენ უახლოეს მომავალში ვიწყებთ საუბარს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე. იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს შესაძლებელი იქნება უკვე შეთანხმების ხელმოწერა. რა თქმა
თქმა უნდა მაღალი დონის პოლიტიკური დიალოგი, ასევე შესაძლებლობას იძლევა გავაძლიეროთ კავშირები ბიზნესებს შორის, საზოგადოებას შორის და ის საერთო რაც ორ ქვეყანას შორის არსებობს, უფრო უკეთ გამოვიყენოთ. საქართველოს პრეზიდენტის და ჩვენი დელეგაციის ვიზიტი სერბეთის რესპუბლიკაში კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას, რომ არსებობენ სახელმწიფოები მსოფლიოში, რომლებიც აფასებენ თავიანთ იდენტობას, რომლებმაც იციან რას ნიშნავს ნამდვილი ევროპული ღირებულება, ნამდვილი ეროვნული იდენტობა და გამომდინარე აქედან სამწუხაროდ ის ბიუროკრატიული მექანიზმები, რაც დღეს არსებობს ევროკავშირში, პრობლემას უქმნის არა მარტო საქართველოს, ამ შემთხვევაში სერბეთსაც და ძალიან ბევრ ქვეყანას. გამომდინარე აქედან ეს თანხმედრა გამოწვევით სავსე მსოფლიოში საქართველოსა და სერბეთს შორის კიდევ უფრო აღრმავებს ურთიერთობებს. საქართველო და სერბეთი ერთმანეთის მიმართ აფიქსირებენ სრულ მხარდაჭერას მათ შორის პოლიტიკურ ნაწილში. მიხეილ ყაველაშვილის შეხვედრები სერბეთის დედაქალაქში დღეს დაიწყო და ხვალ დასრულდება.